ასრულეგელოთო. კაი, გავაგზავნოთ ჩვენი თემა. ვეომერ დავარ ლახავერო. ის ვინც ეუყვება მეგობარს რაღაცას, ასრულეგელოთ ბელეროშტო. მოვიდა ადამიანმა მოგიყვა რაღაც საიდუმლო. ანუ არის საიდუმლო, არის ხა ამას უნდა რომ მოუყვე თუ არა სხვებს. ანუ ხანდახან საიდუმლოს გიყვება გეუბნება არავის არ უთხრა. მან უკვე ზედმეტია საუბარი რომ არ შეგიძლია არავის არაფერი მოუყვე. ხო, ვიღაცას ასე რომ ვთქვათ, განუმხილო ეს ყველაფერი. ხა მოვიდა და გიყვება რაღაცას, რაც კონტექსტი გეუბნება რომ ამის ინტერესში არ უნდა იყოს რომ ვიღაცამ გაიგოს შენს გარდა, ხო? იძახს არ შეიძლება ამის მოყოლა არავისთან. ვეხოლანე მარ ბიფნეი შლოშა, მაგრამ რა, თუ დადგა ადამიანმა და სამ ადამიანთან ილაპარაკა რაღაცა. ახლა გავართ მე და კიდე სამი კაცი. და ვთქვი რაღაცა. აზუკ მოია დუალაკოლ აქედან გამომდინარე თითქოს თელავს ვყავეცის. ანუ იმის ასე რომ ვთქვათ, მოყოლა დალშე არაფერი ზიანი არ არის. იმ სიპერ ეხად მინაშლოშა ენ ბომიშულ ლაშონარა და თუ ვიღაცა მოყვება რა ამას რაც ამან მოყვა, ამას ლაშონარად აღარ ერთვის. აბა იმ ჰუ მითქავე ლეგალოტდეტერ, მაგრამ თუ უნდა რომ უფრო მეტი მოყვესო, ან უფრო მეტს მოუყვესო იქნება. ეშბო მიშულ ლაშონარა ეს ცოტა ეს ყურე ალახა, ზრადაშემ ხალხეცხა მისწავლეს რომ დავიწყოთ, ნახავთ ზუსტად როგორაა. ხო, აქ პროსტა გავიგოთ როგორც იდეა. რომ რაღაცა როგორ განდეს, იცოდე რომ ამის გამხელა არ შეიძლება და თუ სამკაცში ითქვა, ამ სამკაცში ამის საუბარი ლაშონარა აღარ არის. ვეიმა ომერ ფის ჰირაშომ იმ შელო ეგალო აფილუ ამრუ ბიფნეი რაბიმ ეშბო მიშულ ლაშონარა და ეძახსა თუ მომყოლმა უთხრა რომ არ იმასქნა და ეს წავიდე დაჟე ბევრში მოყვა ეძახს რომ ეს ლაშონარა მასები თალმით ხახამ ეხად და ეძახიან ეხა ნახეთ საინტერესო რაღაცა რომ ეძახის იყო ვიღაც თალმით ხახამი შეგილა დავა შენემარ ბეითა მიდრაშ ახარ ესლიმ ვეშტაიმ შანა ბეით მიდრაში სასწავლებელში ეშივაში ისწავლეს რაღაცა და ითქვა რაღაცა რაც ხო საიდუმლო თორე ვიღაცაზე ითქვა საიდუმლო საჭირო იყო რომ ყველას წოდნოდა მაგრამ რა არ უნდა გასულიყო კედლებს გარეთ ხო ვიცით რომ რა თუ საიდუმლოა სათქმელია რომელსაც ეხა აქ რაღაცა სარგებელი და წეშმარიტი სარგებელი არა სარგებელი ის რომ ადამიანს უნდა მოყვეს და ეძებს რა სარგებელი იყოს არა უნდა იყოს კონკრეტული სარგებელი შეიძლება ამის მოყოლა მოყვნენ ეგეთ რაღაცას იმაში ეშივაში თორის სასწავლებელში და 22 წლის მერე ერთ-ერთმა ეს სადღაც მოყვა ვეოციო თო მიბეით მიდრეშ 22 წლის მერე თუნდაც 22 წელი იყო გასული გააგდეს ეშივიდან რატო ვეამრუზე მეგალესოდოთ რადგანაც ეს ვინ არისო მეგალესოდოთ რა არის საიდუმლოების გამცემია ხო როგორც დამბეზრებელი ესეთი დინია ხო ამასთან ამ ადამიანში ნდობა აღარ არის რომლებიან იალა აქედა ვეოდეშ ავერა ახადანი კრეთ რეხილუტი ეძახს არის კიდე ერთი ცოდვა რომელსაც ქვია რეხილუტი რა არის ადამიანი რო დადის ჭორაობა მაგრამ რა ადამიანი რო დადის და დააკ ენა ამან თქვა შენზე ესე ამან თქვა შენზე ესე და რა მოყვება ამ ყველაფერს ჩხუბი და აყალმაყალი ამას ქვია რეხილუტი ზე შეოლეხ მიზელაზე ვეომერ ქახვე ქახ შამათი ალპლონი ხო დადისო ერთიდან მეორესთან და იძახის ესა და ეს გავიგე ამაზე და ამაზე ხო აფალპი შეუემერ ერთი მეორეს როგორია თუ თავისი თუ დავუშვათ თქვენ შალობიძე ზიხარ და საუბრობთ რაღაცას ხო მე მესმის ახლა რაღაცას ვიღაცაზე საუბრობ ორივე ვიქიყავი და ორივემ დაინახა ხა თქვენ დავუშვათ არიცით რომ მე მესმის მე იქითა ვარ ეზრათ ნაშიმში კედელია ყოფ მე გავიგე ხა მივდივარ და იმას უყვები იცი რა შენზე გავიგე რომ ესე და ესე იძახიან საიდან გაიგე შეგეკითხა თქვენ არა მნიშვნელობა არ აქვს მნიშვნელობა არ აქვს შემეკითხა თუ არ შემეკითხა მე არანაირ ლეგიტიმაციას არ მაძლევს იმისა რომ პირი გავაღო და მოვყვე მნიშვნელობა არ აქვს 100-ჯერ რო კითხოს ის მოკლაც არ შეიძლება ხო როგორ იყო მილიციაში რო კაცი ჭერდნა შეიძლება და რაღაცების მოყვა 100-ჯერ რო ეკითხა იმას და რა ქვია ხო 100-ჯერ რო ეკითხა და არ ვიცი ხო რამდენსაც გაუძლებდა სანამ ცემას დაუწყე როცემდა მე თვითონ წერნა ხოლმე რა წელიწად მე შარჯერ შეგიმცირებ და მაშინ მიხარია ხედა თოილეტია მაგ ხო ანუ რას ძახის რომ მნიშვნელობა არ აქვს 100-ჯერაც რო კითხოს რაც არ შეიძლება ხა მე გავიგე წავედი ვავნები შენზე ეს ლაპარაკობენ მართალია ვინ გითხრა და ხა კაი ტიპი რო არა ვინ მითხრა რა მნიშვნელობა აქვს ამან და ამათ ხო კაი რა მნიშვნელობა აქვს მაგას ხო ანუ რა ის ადამიანი უკვე გადაკიდე თქვენ ამას ქვია რეხილუტი და გავიგე თქვენ და რაღაცა ხო წავედი მოუყევი იმას და დაგაბეზრეთ და რა ამოყვება ამას კაი არაფერი ხო შეიძლება არ მოხდეს კონფლიქტი პირისპირ მაგრამ ორ ადამიანს უკვე შეიძლება ეზღებოდეს ერთმანეთი ხო
Afalpi shehu emet, miuchtim sa roish cheshmariteba da, cheshmariteba suqoeba. Harehu makhriv haolam, am adamians ra kviao, rotsa es raks akis titkhos anadgurebdes tel samqaroso. Makhriv ra angrevs tel samqaroso. Veuzarnubაზე kedextiv da amaze gagortkhila gamchenma, როგორც წერიაო, lo telekh rakhil beamecha, aria ro shen ershi დამბეზგებელად, ხო? არ დაიწყო ენის მიტან მოტანა, ხო? არის ხალხს უცებ პროფესია, თან უფასო დაკეთებენ ამას. დილით აქ სია, ვისთან არ დასარეკი და რა მოსაყოლი. ზადაგზა პლუს დააგროვებს კიდე ინფორმაციას, კიდე ამატებს და ამატებს, საღამოს მზათაა ფეჩისთვის, ხო? როზევით როავა, სტეიკივით შეწვავენ იმაზე, რა ქვია. მაგის ენას გრილზე, ხო? ვეიზეუ Rechilo, darari rechilutio, hamegale lechavero dvarim shedibru mimenu basete. Iso raსაც უყვება თავის მეგობარსო, ადამიანს უყვებაო, ის რაც დაუმალეს მასო. ვეთანია მიდაი ლადი ლადაიან შელო ომარ ani მეზაკე lechavero მეხაევინ და ხა იმას რა აქ რა ქვია, დავუშვათ ადამიანი მივიდა ბეიდინში ზის სამი ხახამი, ხო? სამი ბრძენი. ეხა როგორ მიდის ბეიდინი ვის მიხედვით? უმეტესობის მიხედვით, ხო? როგორ ხდება? უსმენენ ორივე მხარეს. არ შეიძლება რომ მოვიდეს ვიღაცა მოყვეს და ისე რომ მეორე არ იდგეს იქ. ანუ როცა მოდის ადამიანი, მოდიან სასამართლოში, ორივე უნდა იდგნენ იქ. და ისე უნდა მოხდეს მოყოლა. რატო? რომ ამან არ გადააჭარბოს და მეორემაც არ გადააჭარბოს. რომ ერთმა ასე ვთქვათ იყოს ვიკუახი. რო ჩააბარეს ასე ვთქვათ, მოიტანეს ამბავი, გაიგო ბეიდინმა გაიგო რაზეა საუბარი, ეუბნებიან ახლა გადით დაგიძახეთ. განიხილავენ ერთმანეთში, ხო? თუ ორია ერთის წინააღმდეგ, ვის მიხედვით მივდივართ? ორის მიხედვით. ხო, იქ წონას აზრი არ აქვს, სამი ზიანს, ორ უმეტესობის მიხედვით მიდის ყველაფერი. დაუძახეს ეუბნებიან გამტყუნებული ხარ ვიღაცას, ხო? და გარეთ გადის, всё, მიიღო იმ ადამიანმა გავიდა. ეხლა ელოდება დაიანს. ხედავს რომ გამოდიან ეს ისინი, რა ქვია, მოსამართლეები. ეუბნება რატომ მოხდა ეს? მე მინდოდა არ უთხას, მე მინდოდა შენი გამართლება, მაგრამ მეგობრებს არ უნდათო და გააკეთა რეხილუთი დააბეზგა, ხო, რატომ? არ შეიძლება ამის, ხო? ავალ მაი ესე შეხავერი ხავერაი რაბუალაი რას ძახის რომ მე ვიყავი შენი გამართლებელი, მაგრამ ისინი ორნი იყვნენ და რაბუალაი, ანუ ჩემზე მეტი იყვნენ და იმათმა ესე გადაწყვიტეს. არ შეიძლება რომ მოსამართლეებმა ესეთი რაღაც თქვას. ლახენე მარ და აქედან გამომდინარე თქვამია მიშლეიში lo telekh rakhil beamecha. ამაზეა საუბარი რომ არ იყო რახილ, არ იყო დამბეზღებელი, ენის მიმთან. ვეამრუ holekh rakhil megaleso, ის ვინც არის ასე რომ ვთქვა, დამბეზღებელი ის ავლენს იმას რა ქვია, სოდ როგორც ვთქვი, საიდუმლოებს ამჟღავნებს, ხო? ეგ გაგზავნილია. Hizahel becha meod milashonara. იძახის ბრძენი გაფრთხილდი ძალიან ლაშონარისგან. ან რა გამომეორ, რა არის ლაშონარა? ჩეშმარიტება რაც არის, მაგრამ რა შენ ამჟღავნებ ავლენ ადამიანზე იძახი რაღაც ცუდს. ავლენ იმის ცუდ მხარეს, ხო? ეხა მოგვიყვება ცოტა როგორ ხდება. კიბაზე ატა მევაეშ აცმეხა. პირველი რა, აქამდე ლაპარაკა, რო სხვას აყენებს ზიანს, ხო? ეხა იძახის ის ვინც ლაპარაკობს ლაშონარასო, რასაკეთებსო თავის თავს ირცხვენსო. ეხა ნახეთ რა საინტერესო ღრმა წერტილია. კი ხოლა პოსელ პასუ, რას იძახის ის ყველა ვინც მოდის რა ვიღაცას შეასხას მოცხოს ჩირკი, ესე იძახია, ხო? მოცხოს ჩირკი თვითონაა ჩირკიანი. როგორ ვიძახით, გახსოვთ, თალმუდში წერია ხოლა პოსელ ბემუმოპოსელ. ის ვინც ასხავს სხვას, ანუ აწებებს რაღაც ცუდს, თავის ცუდს აწებებს. ეხა ნახეთ. ვენო მედაბერ ბეში ხო შელ ოლა და ის ვინც არ საუბრობსო კარგ მხარეს სამყაროსიო ვედარქო ლიფსოლ ბნეი ადამ ბემუმო და რა მისი გზა არისო რომ ადამიანების წუნებზე ილაპარაკოსო ხო რას იძახის ბემუმ შეიეშბო ანუ რა საუბრობსო იმ მუმი რა არის დიდი მადლობა შეგვიძლია მუმი რა არის წუნი რომელიც არის თავის თავში ხო ნაკლი წუნი რაც არის თავის თავში სხვებში ეძებს ხო კი ჰუ მუნახ ქოლ ჰაიომ ბელიბო კეივან შეჰუ მოციბე პირდა რა არისო რა საუბრობს ადამიანო რაც მთელი დღე მას გულში აქვს გახსოვთ თავიდან რომ დავიცოთ ამას საუბარი ვილაპარაკეთ ცოტამდე კი ქოლ ადამ ნივხან ვენიკარ ბემაასავ რადგანაც ადამიანი რითი განსჯიან ადამიანსო თავის მოქმედებითო კეცად როგორ
אם תראה אדם שהוא רגיל לשבח נשים ולדבר מהן תמיד, ის თუ ხედავ რომ ადამიანიო მუდამ საუბრობს ქალებზეო, ხო და მუდამ ასხავს ხოტბას ქალებსო, დალეხა შეუოჰევ נשים. იცოდე რომ ქალები უყვარსო, ხო? ואם הוא משבח מאכלים טובים ויין, და თუ ხედავ რომ ადამიანი საუბრობსო საჭმელზეო და სასმელზეო, ხო? ובזה רגיל, და ასე პასტაენა ასე აკეთებსო, დალეხა შეუ ზოლელ ვესოვე. იცოდე რომ მოკეიფია, ოღონდ რა? სუდი კონტექსტი, რას ნიშნავს? ზოლელ ვესოვე, არა. ზოლელ ვესოვე ეს არ არის რომ კაი ისა. ხეთ გამოსდავს ვავს, ეგრე რომ ვთქვა რა. ეს არ არის საუბარი იმ დარბაისელ ადამიანზე, რომელსაც შეუძლია კაი დრო გაატაროს. არა, აქ საუბარია ცუდი კონტექსტი. თორე როგორ წერია, ვინ არის ზოლელ ვესოვე? ბავშვი რომელიც იპარავს მშობლებისგან, საჭმელს და ღვინოს და ერთბაშად ბევრს ჭამს და ბევრს სვავს, რომ ხედავენ რომ ესეთი ბავშვობა აქვს, რა არის განკვეული ასე რომ ვთქვათ, პირობები ხო იქ თორაში. ნათქვამია რომ ეს ალახა რომელიც თქვა ბავშვზე, ის რა ქვია, ბენსორე რუმორე, ეგეთი რაღაც არ შეიძლება იყოს, რატომ მშობლები უნდა გამოიყურებოდნენ ზუსტად ერთნაირი ხმა უნდა ქონდეთ, რომ რაღაც სწავლა არ და ეს თორა კითხულობს, თალმუდი კითხულობს, რატო გვასწავლა გამჩენმა, მარტო იმიტომ რომ გვესწავლა თორა და რა მიგვიღოს ისა განსაჯდე რა ქვია, მიგვიღო გასამსჯელო, ხო? მაგრამ რაზეა საუბარი? თუ ხედავდნენ, რომ რა ბავშვია ისეთი, რომ ბავშვობაში უკვე სვავს და ჭამს, იძახდნენ, ეს თუ ბავშვობაში ესეთია, რომ გაიზრდება რა იქნება უარესი, ჯობია მოკვდეს სანამ ის იქნება, რა ქვია, იქნება დამნაშავე, ვიდრე გახდეს ავაზაკი და ხალხი დახოცოსო. და თუ იქნებოდა ეგეთი პირობა, რომ დედა და მამა ერთმანეთს გვანან, ერთნაირი ხმა აქვს და მოუწოდეს ამ შვილს რომ გაჩერებულიყო და არ მოусმინა და ეს და გარკვეული რაოდენობა ღვინის რამდენს უნდა სვავდეს და რამდენ ხორცს უნდა ჭამდეს, გაყავდათ იმაში, რა ქვია, სახალხო, დიდი ბეიდინი გადაწყვიტავდათ, ეს არ არის ეგეთი რაღაცა, გადაწყვიტავდათ და ამ ბავშვს კლავდნენ, უნდა მოეწვა. აი ეს თეთეშუბა, უკვე ის მომსპარი იყო, მას თეთეშუბა აღარ ჰქონდა. იმიტომ მომსპარი იყო. თორამ ესეთი ბეჭედი დაადო, რატო 120 წლის მერე იქვითა. რაღაცა გაეკეთე, ეგრევე მოკლა. აი, მას არაფერი გამოასწორებს. ვეხენ ბეხოლ დავარდა, იძახის ასევე ყველაფერში სხვაში. ანუ რა? იძახის ბრძენი, რომ ხედავ რომ ადამიანი რაზეც ლაპარაკობს ბევრს, ეს უნდა ეს არ ჩადებული გულში, ესაა მაგის რეალობა. ანუ რაზეც ამრავლებს საუბარს, ეგაა მაგის რეალობა. ვერაია მე აფასუქ და საიდან მომაქო მტკიცებულება, მოაქვს ფასუქი, თქილარი თეილიმიდან. მა აჰავთი თორათეხა დავით და მელეხი რას ბრძანებს მეფე დავითი რას ბრძანებს თეილიმში გამჩენო მიყვარს შენი თორაო ქოლა იომ ჰი სიხათი და მთელი დღე ჩემი საუბარი რა არისო შენი თორაო ხო ანუ რა რადგანაც უყვარსო თორა იმას საუბრობდა მთელი დღე ბიშვილში ანიოჰე ეთა თორა ოლამანი მედაბერბა რადგანაც მე გამჩენო მიყვარს მე შენი თორა მუდამ მაგაზე საუბრობ კი კოლ დავარში ადამიანოჰებელი ბოჰუ წარიხლე და ბერთამი რადგანაც რა ყველაფერი რაც ადამიანს უდევს გულში და უყვარსო მუდამ უნდა იმაზე საუბარიო ბაალალა შონ მეხაპეს მუმეი პნეიადა მაგრამ რა ის ვინც არის ცუდი ენის პატრონი ცუდი ენის პატრონი არ არის არითულება ის ვინც ერთხელ წამოწდა და მე ერთეშუბა არის այդ ხალხი ვინც სტაბილურად საუბრობს ასე რომ ვთქვათ ამ ცუდ რაღაცებს იძახის რა ცუდი ენის პატრონი ეძებს წუნს ადამიანებს. ვეჰუდომე ლეზვუვი და რას გავსო ბუზსო. რატო ბუზ? შეემ იანუხუ ლეოლამ ალმაკომ ჰალიხლუხ. რადგანაც ბუზი სად პოულობს თავის დასასვენებელ ადგილს, სადაც არის ჭუჭყიო. ხო? სადაც არის რაღაცა ისეთი, რაც ბუზ იმ ეშბა დამშეხი მაგალითისთვის მოყავს ახლა ავიღოთ ფიზიკურობაში და გადავთარგმნით მე ადამიანზე. იძახისა თუ ადამიანს აქვს რაღაც ნაკაწრი, აქვს რაღაც იარა, არის ჩირკი. ბუზი არ დააჯდება ცხვირზე, დააჯდება სადაც აქვს ჩირკი. რატო? რომ ჭამოს ის ჭუჭყი. ხო, რატო? მაგის საჭმელი ეგა. ჰაზვუვი მანიხი მეტაგუვ ვეშუ ალაშხი, რაც თქვით, ხო რა, დაანებებს ტანზე არც და დააჯდება სადაც ეს ჭრილობა. ვეკახუ ბაალაშონარა ასევე არისო ცუდიანის პატრონიო. მანიახ ქოლჰატოვ ბადამ უმედაბერ მინარა რას იძახის რაც კი სიკეთე აქვს ამ ადამიანს იმას ვერ ხედავს რატო ის მაგის ინტერესში არ არის ისაც სუფთა ადგილია მაგის დაფარვის ზონაში არ არის მარტო რას ხედავს ერთი ცუდი წერტილი რაც არის ადამიანში და ის უნდა რომ ყველას მოუხვეს და ეგ არის ამ სიბოროტის ასე ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე
რატო არის ეს ყველაზე ძიმე ცოდვა, რომ რა ადამიანს ბევრი კარგი აქვს, მაინც და მაინც ცუც ხედავს. დაინახე რამდენი კარგი აქვს, არა, ხედავს მარტო ცუც. უმასება адам אחד და მოყავს ისტორია ერთ ადამიანზე, შეჰალახ იმ ხახამ, ბასადევერა ნეველა ახად. და ისტორია ერთ ადამიანზე, რომელიც ბრძენთან ერთად მიდიოდა ტყეში, დაუშვათ, სადღაც მინდორში და დაინახა, რომ რაღაც ისეგდო, რაღაც ლეში ეგდო. ამარო თუ ადამ თქვა ამ ადამიანმა გასაშინელი სუნი აქვს. როგორი აკროლებულია. ამარ ხახამ ბრძენმა უთხრა რა კამა ლევანიმ შინია, იძახის რა თეთრი კბილები აქვს. რაზეა საუბარი? სხვა საქმე არა აქვს, ხა დაკავდნენ, ანუ რა. ამარ რა დაინახა? რა ქონდა ცუდი მხარე, ხო? ჭიები ჭამდნენ იმას, ცუდი სუნი იყო. იმარ რა დაინახა? ნახე რა თეთრი კბილები აქვს, ხო? ხახამ ოხიახ ლეოტო ადამ ვიამარ ლამა თომარ ჰაგნაიშელა. იძახი ეუბნება ვაკო ბრძენმა მისა შენიშნო რა გაგშენ ვალდებულება რა გაიძულებს იმას რომ ლაპარაკობდი ამის ცუცო ის რო ხარს ყველა ხედავს მაგას მოდი დაინახე რა არის კარგი ამაშიო ხო თომარ შვახ თქვი რა არის კარგი ამ ყველაფერშიო ხო კილე ოლამ ესაპერა დამ ბეში ხოშელ ოლამ ყოველს ადამიანმა გააღოს პირი რა სამყაროში რაც არის კარგიო იმ თირე ადამ თუ ნახავ ადამიანს აშერ ედაბერ დავარ ო יעשה מעשה ויש לדון דבריו ומעשיו לצד חובה ולצד זכות אם הוא ירא אלוהים נתחייבת לדונו לקו זכות רסית זכיס תו נחי אדם ינמה גאקטה רגצה איך ציינה שיערי רסת חדאו ריאלורת ხო? שלגורי חלחי ורד מרסת חדאו עם הסתו הפרקו ხო? אבל זה נגאונה בה არ შეხედო რას ხედავ და არის მოქმედება შეხედე ვინაკეთებს გეუბნება თუ ხედავ რომ ადამიანია რომელსაც აქვს გამჩენი შიში და ხედავ რომ ისტორია არის რაღაც ცუდი ხო რაღაცა მოქმედება ზუსტად არ ხედავ ხო და ხედავ რომ რაღაცა მოხდა და თვითონ აი ეს პროცესი რაც ხდება რაღაცა ცუდზე მეტყოლეს მაგრამ მეორე მხრივ ვინც აკეთებს სწორი ადამიანია გეუბნება რა იმ ჰუიერე ელოჰიმ თუ არის გამჩენის მოშიში ნითხაიავთა ლადუნ ლეკავ ზხუთ თუ არის ადამიანი გამჩენის მოშინ ვალდებულება გაქვს გადაწყვიტო ანუ ანალიზი გააკეთო თავში რა ყველაფერი კარგადაა ეს ადამიანი განსაჯორა კარგ ხარეს ხო რატო ხანდახან ხდება სიტუაცია ადამიანს განჟიან არასწორი მხრივ მე თან ამაზე მოყვებიან და ილაპარაკებენ მე ამოხმოჩდება რა რომ თურმე ყველაფერი ისე არ ყოფილა როგორც დაინახეს და მე იწყება სირცხვილები რატო ისიც შეარწმუნეს თავისთავი უფროს მაგრად შეირწმუნეს რა გამოვიდა კარგი აქედან არაფერი ანუ ყოველთვის ისტორიაში ადამიანს ჩვენ გვაქვს რა თვისება რომ ყოველთვის დავინახოთ რა ჩვენთან ახლოსაა დავინახოთ რა ჩვენ გვაინტერესებს ხო ანუ რა ყოველთვის გვაქვს ნეგია რა არის შეხებაში ვართ რაღაცასთან როცა შენ გინდა რომ გადაწყვიტო და გააკეთო ანალიზი რაღაცის რატო არის რომ დაიანს ხო მოსამართლეს არ შეუძლია საჩუქარი მიიღოს არავისგან რატო საჩუქარი თუ აქვს მიღებული და ხვალ ეს ადამიანი მოვიდა ვიღაცასთან ერთად და უნდა დადგეს ამის წინაშე და ამან უნდა გამოუტანოს ისა რა ქვია გამოუტანოს განაჩენი მე რო შენგან საჩუქარი მაქვს მიღებული მე უკვე შენთან რაღაც შეხება ხო რაღაცა უკვე დამოკიდებულება მაქვს შენთან ხო ძალა ყველას არაა გაწიოს ყველაფერი გვერდზე და უყუროს ამას როგორც ისტორიას აქაც ესეა გეუბნება რა არა უნდა ადამიანი მიეჩვიოს რა სიტუაციას რო ხედავს ვინა უყვარს ეს ადამიანი თუ არ უყვარს ხო ბიძაშვილია თუ მამიდაშვილი უყურებს ვინა ადამიანი და რა მოხდა ხო მაქედან გამომდინარე იღებს გადაწყვეტილებას ვალ ალდერეხ ემეთ აფილუ იმ ჰადავარ ნოტელე ლეხოვა იოტერ მილის ხუთა იძახს და დაჟე თუნდაცო რომ სიტუაცია ისე იყოსო რომ დაადანაშაულო უფრო მეტია ასე რომ ვთქვათ სასწორზე დამადანაშაულებელი ფაქტორი უფრო დიდია ვიდრე გამამართლებელი იძახის რა მაინც უნდა გაამართო ვეიმ ჰუბეინონი მაგრამ თუ ეხა არ არის ადამიანი დიდი ცადიკი არის საშუალო ადამიანი როგორც უბრალო ადამიანი გამჩენი შიში აქვს მაგრამ მაინც და მაინც თავს არ იკლავს ხო ნორმალური ადამიანი საშუალო აშერ ნისარ მინახეთ რომელიც ფრთხილდებაო იმისგანო რა ქვია ცოდვისგან უფრო ამი მიხაშელ ხანდახან წაუწდება ფეხიო יש עליך עלייתות הספק ולהריחו לקו זכות יזכס לא חנדחן רע רדגל צריך הספקי רע ארי אג'וי
ნახდათ ესე მოხდა, თუ არ მოხდა, იძახის რა, ხანდახან უნდა გადაწონო. არ გაგვალდებულება გაამართლო, მაგრამ კარგია რომ გადაწონო და გაამართლო. ვიამრუ რაბოთეინო და თქვენს ბრძენებაო, დანეთხავე რო ლეხავს ხუთ, ამაკომით ალე იადინეჰულე ხავს ხუთ. ისო ვინცო განსჯისო ხალხსო სასიკეთეთო, გამჩენიც მას განსჯის სასიკეთეთო. ანუ რა, რაღაცა რომ მოხდება და ადამიანს ფეხი წაუწდება, გამჩენი ასე რომ ვთქვათ, მის სასამართლოში შეეცდება, ხო? იპოვის იმ წერტილს, რაც კარგია რომ თქვას, რომ ამას არ ქონა ბოროტი განზრახვა, ხო? გაამართლებენ. ვეჰი მიცვათ ასე მინათორა და იძახის რა, ეს არის თორიდან მიცვა დავალდებული ადამიანი რა, რომ ესე გააკეთოს. შენეემა როგორც დათქვამია, ბეცედეკ თიშპოთ ამიტეხა, რომ სამართლით განსაჯე შენიერიო, ხო? ვეიმა დავარ ნოტელეცა ხოვა, მაგრამ ეხა რა ხედავს ისტორიას, რომ რა ადამიანი არის გასამტყუნებელი. აქ არაფერი კარგი არ ხდება. შეეშალა ადამიანს. იჰია დავარ ეცლეხა ქემოსაფე. თუ ეს წმინდა ადამიანზეა საუბარი, გააკეთა არასწორად. დატოვე შენ თავში, არ მიიღო გადაწყვეტილება რომ ტყუანიაო, დატოვე შენ თავში როგორც ეჭვი. აქ რაღაცა ნიტოა. ხო, ანუ არ შეიძლება რომ ესეთი ადამიანი ესეთ საშინელებას აკეთებდეს. ვეა თახრი ეუ ლეკავ ხოვა და არ მიიღო გადაწყვეტილება და არ განსაჯოს ადამიანი ცუდათო. ვეიმ ჰეში ეიმაიშ რომა ასავლერა, მაგრამ თუ ეს ადამიანი თუ უმეტესი საქციელიო ცუდიაკო, ვეა დათაკი ენ ირათა შემით იტალებელი ბო და თუ იცი რომ გამჩენიაო დიდი ამის სახელიო არის ანუ გამჩენის გზაზე არ დადისო, თხრია მასა უდვარავ ლეხავ ხოვა, გადაწყვეტე მაგის საქმე ყოველთვის დამავალდებულებლად. ანუ თუ ცუდი ადამიანია, ბოროტ მოქმედია, ცუდად იქცევა, არ გქარანაირი ვალდებულება გაამართლო და არც ვალდებულება რომ ეჭვად დატოვო, იქნებ რაღაცა მე არ მესუნა თქვა, რაშა, ამან ცუდი გააკეთა. იმ გილა ადამ პატარაც. იმ გილა ადამ ალხატათ ხა ეს არის ყველას გვეხება. თუ მოხდა და ადამიანმა მოვიდა და მოყვა რაღაცა შეგეშალა. რაღაცა იმაიმუნა ადამიანი. და მოვიდა და ეხა რო იტყვიან ჩვენ ენაზე გაგიბაზრა. მოყვა ხალხში. ხო? გააყოფილი და მოყვა. სამაგერო. ავტომარ ქემოშეგილა ხატათი გამანი ეგალე ხატათო. რაც ზახის არ თქვაო, აი მან ერთი მოყვა, მაგა ხوارც მე რამდენი ვიცი მაგაზე. არ დააყოფილი და არ დაიწყო დაბომბვაო. რატო შენეემა როგორც დათქვამია, ლოთიკომ ველოთიტო. რა არ იძიო შური და არატარო ბოღმა გულში. ვეგამლო თითფა ერდა და რა არ მოიდიდო შენი თავი, აფალპი შეჰუგილა ალაი. ხო? და ასე რომ ვთქვათ, არ მოადიდო შენი თავი, მასზე ცუდი საუბრით, მიუხედავად რომ შენზე ცუდი ისაუბრა. ხო მართალი თქვა, ხო? ვიღა გაჩუნდი. არ გაგვალდებულება და ეგ არაფერს არ გიშველის ու დადგიდა იმაზე ელაპარაკო. ანი ლო ეგალე ალა კიბეზე ჰადიბურ გილითა ახეც აქ ცოტა სხვა რაღაცა ზახი შემეშალა. ზახის რა? რომ ეხა შენ რო თქვა, ჩემზე ესე მოყვა, მე მაგაზე არ მოყვები არაფერს. ანუ რა თქვი ამით? უკვე თქვი რომ რაღაცა იცი. გამოვიდა რა? უკვე ხალხმა გაიგო რომ შენც რაღაცა გაქვს, კომპრომატები ამას, ხო? და წარმოიდგინეთ რამხელა ცოდვა მის ტელევიზიაში დგანან და ყვებიან ერთმანეთზე რაღაცებს. იყო, არ იყო, იჯდა ციხეში მართლა, თუ გაუჩალიჩეს, რამდენი რაღაცაა ჩვენ არ ვიცი და ვერც გავიგებთ და არც გვაინტერესებს, ხო? რატო ისინი ვინც მანდარიან, მანდო იყვნენ. არანაირი ხალხს არანაირი პრიორიტეტი ქვეყანაში და გამჩენის წინაშე არ აქვს, იმიტომ ტელევიზორში არიან, ან მთავრობაში არიან, ხო? ეგა ხალხი, რომელიც მაგა თავისი გზა, რითი აღწევენ წარმატებას ხვის უბედურებაზე, ხო? მაგას წყალი არ გაუვა. რო იწყება საარჩევნო კომპანია, მეგარი მაგათვის გეინომში პუწოკა. ხო, ყველა ერთ იმაში რაკევით როგორ არის? ერთ მატარებელში იჯდებიან, რომელსაც აწერია წინ გეინომი და გეინომამდე ერთ გაჩერებას არ გააკეთებს, ხო? შვიდე ყველა სწრაფ მატარებელი რამდენი 1000 რაღაც კილომეტრ/საათია, ხო? მას ხუთჯერ უფრო მაგრა იფრენს, სანამ გეინომში მიიღოს ერთი ჩავსდება და ჩავარდება ეს დავწერა და იქ არის გეინომი. ხო. ხო, მაგაძენ ძალიან არტიცია რა არის გეინომი, ხო? ოკეი. ვეზია დავარ იქარ გადოლ ბეირათ შამაიმ და რაც ზახის იძახს რომ ეს დავარ ეს რაღაცა რომ რა ვიღაცამ ცუდი გაგიკეთა და არ დაუბრუნო ცუდი იძახის ეს არის ასე ვთქვათ დიდი საფუძველი გამჩენის შიში ანუ გამჩენის სამსახურში ხო ვეიმა ხოთე ეინო იერეშამაი მაგრამ ეხა ვინც დადგა და ილაპარაკა ცუდი არ არის გამჩენის მოშიშიო შეიძლება რომ მოყო იმაზე თუ არა ასე
ა? მაინც არ უნდა თუ ბოროტ მოქმედია იცი რა შეწოდა ჰა? რატო? რატო? იმიტომ რომ შენ ლაშონარად გეტყვი. ეხლა გაჩნდა კითხვა, ვიზი არის ლაშონარა და ვიზი არ არის ლაშონარა. არის ხალხი, რომელიც არის გასული ფარგლებიდან იუდაიზმის, იმას ლაშონარა არ არის. და ნუ გოის დინია კანეშნა. ხო, ვისა? მეიცოდე ვისა? მაგას ჩვენ ებრაელებზე ლაპარაკობთ. გემოაპორეკ ოლმალ ხუჩამა ის ვინც იძახის მოიხსნა თავიდან ასე რომ თქვა გამჩენის უღელიო. ანუ რა ეუნება მე ეგეთი არ ვარ. მე ჩემი ცხოვრების სტილი მაქვს. თქვენ გეშინოდეს გამჩენის დაიდეთებილი მილოცე, მე არ მაინტერესებს ეს ყველაფერი. ვეინონისა არ ავერა ახათ და არ არის ცოდვა რომლიდანაც თავს არიდებს. ანუ რაშა გამუ ბოლომდე. აშერ ქოლბნე ირო იოთ იმ შეი ავერა ყველა მიცის რო ცოდვა ყველა მიცის რო რაც ხდება ეს ცოდვა. არ არის ისეთი რომ ნაწილმა იცის რომ ეს ცოდვაა და ნაწილმა არის. თუ არის ადამიანმა იმას ვერ უთქვი შენ დამნა ბოროტ მოკვდი ადამიანს ეშლება. აქ საუბარია იცის რასაც აკეთებს. მიცვა ლესაპერ ბეგნუთო მიცვა ამ ადამიანზე ილაპარაკო. რატო? ეხლა ნახეთ, ყველა არა. უნდა ვიცოდეთ ლაშონარა არასდროს არ არის არ შეიძლება მოყვე თუ ამაში არ იქნება რაღაც ტოილეტი. ის რო ხალხმა ულეგალოდ ხატა ულეავიშ ლებალე ავეროდ ენებნე ადამ რა უნდა შევარცხვინოთო ესეთი ხალხიო ხალხის თვალში მათი წოდების გამო რატო ბაურ შეიშმეუჰა ამ ვიმასუბო ვიარხიკუ აცმან მინავეროდ რა ხალხი დაინახავს რა რვა ასე ყვებიან ამაზე თვითონ ჩამოშორდება ხალხი ამ ადამიანსაც და იმ წოდებსაც რომელსაც შეიძლება რომ ადამიანმა ჩაიდინოს რომ მიხვდება ადამიანი რა თუ გავაკეთებ ასე ელაპარაკებენ ჩემს და ესე იქნება ადამიანს არ უნდა ადამიანს უნდა რომ ხალხის თვალში იყოს მოსაწონი შენემა როგორც დათქვამია თუ ავაცადიკ იშ აվել რო რა წმინდა ადამიანს უნდა ესიზღებოდეს ბოროტ მოქმედი არ შეიძლება გიყვარდეს არის ადამიანი თორსა დღეს არის ადამიანი რომელსაც ქვია რა თინოქ შენიშბა ადამიანი რომელიც გაიზარდა როგორც გაიზარდა ამას არ ქვია ბოროტ მოქმედი გაიზარდა სადღაც იმაში მუხადრანსკში ხო არის არაფერი როგორ გინდა ხა რომ იმას მაგას მოთხოვო პასუხი თავის საქციელზე ხო ანუ რა უნდა გაიგო მაგრამ როცა არის ადამიანი გაიზარდა იქ სადაც იციან რა არის თორა იციან რა არის გამჩენის შიში და მოიხსნა თავიდან უღელი ეს არ ვარ ეს ადამიანი შეგიძლია რომ გეზრდოს ვენემა და დათქვამი ირათა შემ სონოტრა და რა არის გამჩენის შიშიო როცა რა გეზიზღება ცოდვა ვეამრუ და ასევე თქვენს ბრძენება რაშა ბენცადიკ მუთარლიკრო ო რაშა ბენ რაშა წარმოიდგინეთ ეს მარტო ამ სამყაროზე არა საუბარი ეს არის ძალიან საშინელი რაღაცებია თუ ადამიანი არის რაშა ბოროტ მოქმედი და მამამისი არის წმინდანი შეგიძლია დაუძახო ბოროტ მოქმედის ავაზაკი შვილი რატო მამამისი წმინდანია ნახეთ ეხლა ცადიკ ბენ რაშა ეხლა შვილი არის წმინდანი და მამა არის ავაზაკი მუთარლიკრო ცადიკ ბენ ცადიკ ანუ რა შვილის მოქმედება განსაზღვრავს მამის სტატუსს. რატო ერთხელ ჩვენ ვისწავლეთ, გახსოვთ რატო? მამამისი ჩაყავთ სად? თუ მამა შვილი არის ნაძირალა. ავაზაკი, სად იქნება? გეინომში. მამამის თუნდაც რო არ ეკუთვნოდეს გეინომი, იმიტომ რომ ანახონ რვინ მოიყვანა ამ სამყაროზე, სასჯელს არ იღებს, როგორც გეინომის სასჯელს. რა იქნება მამამისის სასჯელი, რომ გეინომშია? მივხვდით, რომ სასჯელს არ იღებს, ხო? აი ეს უბედურებას ასაც ხედავს, ასაც იქუშვებიან ცოდვილებს, ხო? იქ რაღაც სიცხეა, რო უყურებს თავისშვილს, ასაც უშვებიან, ისიც გეინომშია ეხლა. მივხვდით, სასჯელს არ იღებს. წმინდა ადამიანისთვის ძალიან ტანჯვაა ნეშამისთვის, ხო? იძახიან ვის ვინც ცოტას ცოდავს, როგორ შეიძლება რომ გამოვა იქიდანო, რა ქვია ვინც ცოტა შეცოდა და ცოტა გეინომი ეკუთვნის, იქნება გეინომის შესასვლელში. და ცადიკები რო გადიანო, რო განედენში უნდა ავიდნენო, იმათგანო იღებენო საშველს, ხო? ეს რა ვინც არის ღრმად შესული, იქ ვერანაირ უშველეს, ის პრახადნოიდორი არა, შედეგადი იქ არ იქნება, ვინ დაკეტილია, მარტო საშუთ შედიან. თითის ანაბეჭდ და თვალების. იქ არ იყო შეცდომაში სხვისი ქსივით ვერ შეყვალეთ, ხო? ძალიან ცუდ სიტუაცია. ანუ რა, შვილი განსაზღვრავს მამის საქციელს, მამის სტატუსს. შვილი წმინდანია, მამა რო ავაზაკი ყოფილიყო, შამამი შეუნებია ნახე ვინ მოიყვანა, გეკუც. ხალხს გონია კადიში ვიტყვი ყველაფერი კარგად იქნება. კადიში რა იქნებ მამამ რა გზა გაიარა და ცხოვრებაში რა პირობებში დავით ეგ კითხვები ჩემთან არ არის, ეგ იმასთან არის. შეკითხვა ხო ისმე. ყველაფერს ადამიანს იქ ისეთი აწონდაწონო აჩვენ არს დაგვესიზმრება.
ადამიანს ყველაფერი რომაზე რატო ხელი რატო იდეო? მაგას უნდა გაეზარდა кайშო. თუ მამამ გააკეთა ყველაფერი, მაგას ვიძახი, ვიქნები ისეთი ცხოვრება ქონდა ამ ამას, რომ ისეთი პირობები არ მაშინ არ მოთხოვენ არაფერს, მაგრამ დაძახებით შეუძლია დაუძახო. ודווקא דרך זה מותר להחלימו לשם שמיים. דרך מרתו אסתי גזית שאלה בראש ירצחינו, רתו לשם שמיים. מרתו גם שניסטוס. רתו לא שאלה בתיתון אז גם אוסטורדס, תחלחי רודאין החסרו סכתבה, יסנית שמו שורדביאן סודוס. אבל למי שמתקוטט עמו, מגרביסטן אז גק, צ'ונן אז סטיצ'קה, חיימש, דפיריספירי בשי, ומכוון לחרפו די חראונדה ראש ירצחינוס, רתו ლეანათო რო თავისთავად დაიწყნაროს. ხადა ორ ადამიანს აქვს ერთმანეთში გაუგებრობა. რითი შეიძლება თავი დაიწყნაროს, რომ გამოთქვას ყველაფერი, რაც გულში აქვს ჩადებული, რაც ჭეშმარიტებაა და რაც ისაა, რა ქვია, და ესენია, ბონუსებია, ხო? ლევად ველო ლეშემ შამაიმ და ეს ამას რა ქვია, ამას არ ქვია ლეშემ შამაიმ. ამას არ ქვია გამჩენის სახელზე, რატო? შენი პირადი ინტერესი გამჩეს არ უნდა რომ ეს მოხდეს, ხო? შენი პირადი ინტერესს არ შეგიძლია ლაშქრობა ელაპარაკო. ელო ლეგალოთ ხათათო, თუნდაც რომ მეორე იყოს რაშა არ შეიძლება მისი იმეების, რა ქვია, მისი წოდების მოყოლა. გავჩვდეთ, გამჩვენა შეგვეძლებულოს რომ ეს გავაკეთო. ამენ. რთული არ არის, თავარი არის გადაწყვეტილება. თუ გადავწყვიტავ, დავფიქრდებით რა ხდება, შეიძლება ხანდახან დაჟე რთულ სიტუაციებშიც გავაჩეროთ ჩვენი თავი. თავარი არის ადამიანმა მოამზადოს თავისთავი, სანამ ჩავარდება ასეთ რთულ სიტუაციაში, რომ იმის ხოს. მზად ხოს. თუ ჩავარდა და არ იყო მზად, მე იქ არაფერი არ უშვა.